გამარჯობა, მოგესალმებით. დღევანდელი ვიდეო ნომერი 3 შეეხება პოლიკელს და მის დაგებას. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ პოლიკელი გახლავთ ძალიან ასეთი სქელი მასალა, რომელიც არ იღვრება გელისგან განსხვავებით, არც თვითსწორებადია, მაგრამ საკმაოდ პრაქტიკულია გამოსაყენებლად, რადგან მისი დაგება ზედა ტიპსების მეშვეობით ძალიან მარტივია და ვიცით კიდევაც გაგვიგია და გვინახავს ვიდეოები სხვადასხვა, რომლითაც ძალიან ბევრს ვსწავლობ და ვიგებთ პოლიგელის შესახებ. პოლიგელი არც თუ ისეთი, უბრალოდ ახალი მასალაა სხვა მასალებთან შედარებით. ეს გახლავთ გელისა და აკრილის ნაზავი და გამოიყენებდა, საკმაოდ მყარია, ანუ არ არის ისეთი ელასტიური, როგორიც შეიძლება რომ იყოს გელი, მაგრამ როგორც აღნიშნე წეღან, უფრო მეტად ადვილია მისი მეშვეობით დაგრძელება, ვიდრე ვთქვა ჩვეულებრივი გელის. რატომ ხდება ეს ასე? იმიტომ რომ პოლიგელი გამოიყენება ზედა ტიპსებით, ანუ დაგრძელება ხდება ზედა ფორმების მეშვეობით. ჩვენ მაღაზიაში წარმოდგენილია რამოდენიმე სახის, ეხლა ამჟამად ორი სახის, აი ესეთი მრავალჯერადი ტიპსებია სხვადასხვა ზომის, დაწყებული, ნუ ცერათითიდან დამთავრებული ნეკათითის ზომის ზომამდე. შემიძლია გაჩვენოთ, როგორ უნდა იყოს წასმული, აი ესე შიგნით ამ მხრიდან ესმევა პოლიგელი და შემდეგ ეს ფრჩხილზე თავსდება და უნდა შევდოთ ნატურაში. შემდეგ ნატურიდან გამოღების შედეგად ჩვენ ვღებულობთ უკვე დაგრძელებულ ფრჩხილს, ხოლო ტიპსები უნდა მოვხსნათ და გამოვიყენოთ, შევინახოთ შემდეგი დაგრძელებისთვის. ეს რაც შეეხება ზოგადი გაკეთების ტექნოლოგიას, მაგრამ ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი უშუალო პოლიგელი, რომელიც ელბის კომპანიას გააჩნია. ეს გახლავთ ქილებში წარმოდგენილი 50 მილიგრამიანი და 15 მილიგრამიანები. ერთის ფასი არის 45, მეორეს ფასი არის 20 ლარი. ასევე გვაქვს 15 მილიგრამიანები ესეთ ტუბებში, დიდები აღარ გვაქვს და ეს ასისტენტი სითხე, ანუ სითხე, რომელიც პოლიგელის დაგებისთვის აუცილებელია და ფუნჯის სარეცხად და მოსაწესრიგებლად, აი ესეთი 80 მილიანი ღირს 18 ლარი. გვაქვს წარმოდგენილი ვარდისფერი პოლიგელი, გამჭირვალე პოლიგელი და თეთრი პოლიგელი. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ არა მარტო ტიპსების მეშვეობით დააგრძელოთ პოლიგელი, არამედ ჩვეულებრივი აი ესეთი დაგრძელების ქაღალდის დახმარებით, თუმცა მაინც გირჩევთ იმისათვის, რომ უფრო მარტივად და უფრო დროის დაზოგვის მიზნით გამოიყენოთ ეს ტიპსები პოლიგელისთვის, ან ზედა ფორმები, როგორც მას ხშირად უწოდებენ ხოლმე, და როგორც მოგეხსენებათ, ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი ფრჩხილები გამოდის, იმიტომ რომ ფორმა უკვე ტიპსებს აქვს მიცემული პოლიგელის და ზედმეტი ქლიბვა მათ არ ჭირდებათ. ამიტომაც არის ზუსტად, რომ ხშირად არის კითხვა, რომ ამითი უფრო ასე ვთქვათ, სწრაფად ვაგრძელებთ ვიდრე გელით. დიახ, ეს იმიტომ ხდება, რომ ყალიბები უკვე გააქვთ და ზედმეტი ქლიბვა გელის, როგორც გელის ქლიბვა ჭირდება ხოლმე, ეგ აღარ ხდება საჭირო. ასევე ხშირად არის კითხვა, რომ პოლიგელის ფუნჯი მინდა, ან რითი შეგვიძლია ჩვენ პოლიგელი დავაგოთ. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნებისმიერი ფუნჯი დააგოთ და ეს სითხე გვეხმარება პოლიგელის დამუშავებაში. ხოლო არის კითხვები ასეთი, მაგალითად სპირტი შემიძლია გამოვიყენო ამ სითხის მაგივრად. სპირტი სხვა რამეა და სპირტს ვიყენებთ ჩვენ მხოლოდ ფუნჯის გასარეცხად და არა პოლიგელის ზედა საკარებლად, იმიტომ რომ სპირტი ამსხვრევს ჩვენ პოლიგელის სტრუქტურას. ამიტომ გაფრთხილებთ, რომ სპირტი შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ ფუნჯის წებოვნებაში
ნებს მოსაწმენდად, ხოლო თვითონ პოლიგელის დასამუშავებლად და ფუნჯის ჩასაწობად შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ეს სითხე, რომელიც წეღან იყო უკვე ნახსენები. რაც შეეხება შპატელიან ფუნჯს, რა თქმა უნდა, შპატელი გვეხმარება იმისთვის, იმაში, ზოგადად იქნება ეს კილა, კილაში პოლიგელი თუ იქნება ეს ტუბის პოლიგელი, მის ამოღებას და განაწილებას ტიფსაზე. აი ეს არის ძირითადი მახასიათებლები და ძირითადი საკითხები, რაც უკავშირდება პოლიგელს და მის დაგებას. ამიტომ გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, თქვენი შეხედულების ამებ, ჩვენი რჩევები და აუცილებლად კმაყოფილი დარჩებით ჩვენი პოლიგელით. ამიტომ გისურვებ წარმატებას, კარგად ზანდებოდეთ, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.